герої не вмирають не вмирають в україні шейіараღებული залების მერ புჩეს გათავისუფლებიდან 2 წлис თავზად დაღუპულთა ოჯახები ქალაქის სასაფლაოზე შეიკრიბნენ მათ புჩეს 33 მეტრიანი ოკუპაციისა დაღუპულთა ხოვნას პატივი მიაგეს 509 შვიდობიანი მოხალაქე გახდა რუსული აგრესიის მსხვერპლი. რუსებმა განზრახ დახოცეს მოხალაქეები, რომელთა ცხოვრება, მუშაობა და ოჯახის შექმნა სურდათ. დღეს 272 ჯარისკაცი განისვენებს ჩვენს ასაფლაოებში. 272 mama, zma და shvili, რომელიც შინ არ დაბრუნებულა. კატერინა რუდენკო რუსი ჯარისკაცების მეომკვლული დენის რუდენკოს დედაა. დანისმა რუსეთის უკრაინაში შეჭრის პირველივე დღიდან გადაწყვიტა თავდაცვის ზალებში გაწევრიანება. ის და სხვა მოხალისეები ბუჩასში რუსული ჯარის შემოსულსაც საგუშაგოზე იმყოფებოდნენ. რუსებმა ის შეერსასტიკა დაწამეს შემდეგ ის სიკვდილის დასაჯას. почали надходити. Рамденжер вутхарит, რომ ომი სიკვილია, მაგრამ ის დიდი პატრიოტი იყო. ისიც კი არ ვიცით, როდის წავიდა. როცა მოკლული ბიჭების ფოტოები ვნახეთ, ვერ ვიჯერებდი, რომ მათ შორის ჩემი შვილიც იყო. დაჯერება არ მინდოდა, მაგრამ სამწუხაროდ ასე მოხდა. ტყეთ ჩავარდა და რუსმა ჯარისკაცებმა აწამეს. ერთი ტყია ბარძახში მოხდა, მეორე муцелში, მესამე კი თვალში. ロシアის армия буჩაში 2022 წლის 27 თებერვალს შევიდა. 31 მარტს უკრაინის თავდაცვის ძალებმა ქალაქზე კონტროლი დაიბრუნეს. უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ცნობით, бучаში რუსმა სამხედროებმა 9000-ზე მეტი სამხედრო დანაშაული ჩაიიდინეს, მოკლე 1400-ზე მეტი სამოქალაქო პირი, მათ შორის 37 ბავშვი.